აი ხა თქვენ თვითონაც ხედავთ ჩვენი გადაცემის თემას, რაც არის, რომ ის ანტირუსული ისტერია, რომელიც ქვეყანაში არის. Და ვინ მოიგო ამ ანტირუსული ისტერით? Და ვინ წააგო? Დღეს ბათუმში, თბილისში უძრავი ქონებების ფასიც დავარდა. Ადამიანები, რომლებსაც ერთადერთი შემოსავლის წყარო ჰქონდა უძრავი ქონების გაქირავება, ესეც მოესპოთ. Და მხოლოდ ეს ქვეყანა დარჩა დაცარიელებული კაფე ბარები, სადაც კვლავ კიდია ეს უკრაინის დროშა. Ეხლა კარგად გამოფინეთ ეს უკრაინის და ევროკავშირის დროშები და იქიდან მიიღებთ დაფინანსებას თქვენ. აი ამ შეურაცხყოფებმა, ამ აღვირახსილმა კამპანიამ, რომელიც წარმოებს საქართველოში თავმოყვარე არცერთი ადამიანი, არცერთი თავმოყვარე რუსეთის მოქალაქე საქართველოში არ გაჩერდება. Da, rato ჩამოდის ეს ხალხი ფულის დასახარჯად ჩამოდი. Ტანკებით ხوار შემოვიდნენ აქ. Როდემდე შეიძლება რომ ხელისუფლებამ შეინარჩუნოს აი ესეთი უსუსური დამოკიდებულება აი ამ ნაცხროვის მიმართ? Მე მაინტერესებს არის სადმე სოფლიოში ესეთი ქვეყანა, სადაც ასე ექცევიათ იმ ადამიანებს, რომლებსაც შემოსავალი შემოაქვთ. Მე მაინტერესებს, რატო ვერ ჩამოიყვანეთ ეს იტალიელები, გერმანიელები, ამერიკელები, თუკი არ რამე ალტერნატივა არსებობს? Არ არსებობს ალტერნატივა საქართველოში ტურისტების კუთხით, გარდა აი ამ საბჭოთა სივრცისა, პროსაბჭოთა სივრცისა. ესე იგი, ყველაფერს ებძვიან რუსულს და თან ამ დროს რუსეთიდან იღებენ დაფინანსებას თავად. თვითონ აქვთ ღვინის ქარხნები ამ ნაძირლებს. Ჯორიკა რურუა მაინტერესებს ერთი სატყიდის თავის იმას, რა ქვია, ღვინოს. სატყიდის აი ეს მეღვინეები, რომლებიც უკრაინის დროშები აქვს გამოკრული იქმაში, რა ქვია, თავიანთ საწარმოებში და რუსეთში მიაქვს ის ღვინო. Და რაღაცა 20 ბოთს გაყიდიან იმაში ამერიკაში და იძახიან ჩვენ ამერიკული ბაზარი ავითვისებო. Მე ვფიქრობ, რომ დადგება დრო, თქვენ ნუ გონიათ, რომ ეხლა ეს რუსეთი ვერ გძნობს იქ რა ხდება და როგორ ხდება. Mere იძახით ეს რუსული ბაზარი არის არასტაბილური. Არავით არის არასტაბილური, არ არის რუსული სტაბაზარი. Თუკი შენ მოქმედებ იმ ქვეყნის წინააღმდეგ, რა თქმა უნდა ჩაგიკეტავენ, აბა რა იქნება. Თუ შენ ჩემთან ნაშოვი ფული უნდა გამოიყენო ჩემი ქვეყნის მოქალაქეების წინააღმდეგ, რა თქმა უნდა მე ჩაგიკეტავ. იმ 2008-ში რა მოხდა? Ის მოხდა, რომ ნატოსთან დაკავშირებით მიიღო საქართველოს ხელისუფლებამ გადაწყვეტილება და ამიტომაც ჩვენ ბიზნესს შეექმნა პრობლემები. ხა ნატო, ხა თუკი ვერ ხვდებით, რომ რუსეთი საწინააღმდეგო ბლოკია, მაშინ იდიოტები ხართ. ამიტომ მალე შეიძლება ჩვენ გავიზიაროთ ეგ ბედიც. მოთმინების ფიალაც აივსება მალე. გასაგებია, რომ აქ ხელისუფლება არაგინებს და პირველი პირი არ გამოდის და არაგინებს პუტინს და ლილიპუტის არეძახის, მაგრამ ეს როდემდე შეიძლება ის, რომ რაღაცა გარკვეულწილად ეხლა იმართებოდა, მაგალითად საქართველოში სკოლკოვოს ფონდი აკეთებდა გარკვეულ, ესე იგი, ღონისძიებას ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით. Sul არავითარი პოლიტიკა აქ არაფერ კავშირში არ იყო. წმინდა ეკონომიკური საკითხები იყო გასახილველი. ჩამოდიოდნენ ბიზნესმენები, მილიონერები, მილიარდელები. დიდი ზარზეიმით რო აღნიშნეთ იმ გემის არ შემოსვლა. იცით რო თქვენ იდიოტებო, მილიონობით ფული დაკარგა ამით, რა ქვია, აჭარამ. ის ადამიანი რო ჩამოვიდოდა იმ გემიდან, იქ იმაში კი არ გავიდოდა, რა ქვია, ჩებურეკის საჭმელად კი არ გადავიდოდა და იმეში ხაჭაპური, აჭარული ხაჭაპური საჭმელად მარტო. ის გადავიდოდა რაღაცის საყიდლად. Და რაღაცა ისეთის, რომელიც იმ აჭარლებს და იმ ბათუმელებს წაადგებოდა ძალიან. Და ეხლა ჩვენ უყურებთ ამ ყველაფერს და ხელისუფლება მხოლოდ და მხოლოდ სტატისტის როლში გამოდის და ნუ რა ცუდია და რაღაცა და თავს აქნევს აკითიკით. Დღეს დაცარიელდა ბათუმი, მხოლოდ არის იქ უკრაინელები, ბელორუსელები, რომლებიც არიან, ესე იგი, აი ამ დასავლეთის აგენტურის ზეგავლენის ქვეშ და კატასტროფულად შემცირდა უძრავი ქონებების გაქირავება, როგორც ბათუმში, ასევე თბილისში. Თუ კი მაგალითად ბინას აქირავებდა ვიღაცა 1000 დოლარად, ეხლა აქირავებს სიტყვაზე 500 დოლარად. Თუ მაგალითად მაღაზია მუშაობდა სიტყვაზე, დღეში ჰქონდა ვაჭრობა რაღაცა პირობითად 1000 დოლარი, ეხლა აქვს რაღაცა ვთქვათ 400 დოლარი. Და ეს ყველაფერი ეს ხდება იმიტომ, რომ ჩვენი ხელისუფლება არიჩეს შესაბამის
გადაწყვეტილებების მიღების უნარს. Საკაშვილის დროს რომ ვინმე ეს გაებედა ხელები და ფეხები დაემტრეოდა. Კაცი რომელიც გვაზდიკებით იდგა ლიმას ლასთან და რუსულად ესალმებოდა რუს ტურისტებს. Იმიტომ აკეთებდა ამას რომ ფრანგი და გერმანელი ვერ შემოიტყუა აქ. Turistevat arunda, tamat, ciamos, la sakartvelos, da, tkve rogor pikrobt, omshi tsamovlen, ekha ro tkven am tkven martsaro ak omi kondes rusetan, egeni omshi tsamovlen akha. Ai ekha kide ertkhe vimeoreb, didi zarzeimit aghdishtavs, teli natskhroa, titkos sokhubi da tskhirvali dagvebrunebinos, ro chashales ak sakartveloshi ghonizieba, romelis imarteboda ertetti soliduri rusuli fondis mier. Conferenția Tbilisi. Ex-șuid marți de Dakalakshi Putinis mier da finanțabul organizația Sasumrop Ulmanshi, Saertashoriso Forumi unda chaet arabina tumca. Snobili gahtarom Axis Taueri ghonistiebas agarumas minzleps. Rogorc Sasumros ganzxadebashi anatkvami mas shemdeg rats menedžmentistvis organizaciis shesakheb damatebiti informatsia gahta snobili mat konferenciis Sasumros sirtseshi chatarebaze uari tkves. Irakli Bakhtadze mushaobs temaze da akhla is shemogvertsdeba pirdapir etershi. Irakli ramdena ce s-a zlebeli, iar omgonistii e bashvasti, urceși ce-a dat de asta, s-a bolot, dar ca ucundes. Sore desari sa cam tawarik itua gaukm datuara namduat putiniste bismir dagegmili sairta shoriso conferencia ramdenime saati singaurse va tawat umant pilis magans khadeba sadats kitkhuobtrom sazogadoebrevi interesidan gamomdinare mas shemdegrat sazogadoebistvis snobili gakhta rom 67 marts am lokatsiaze gaimorteboda putiniste bismir dagegmili sairta shoriso conferencia da rasats moqvas sazogadoebis protesti amis shemdgom an sastumros administratsiam miigo gadatsqvetileba da gaukma matmier dagegmili Tumca, es namduvad ar aris, perioadele ertaderti lokatsia da ar aris, gamoritskhuri rom sakartvelos mashtabit, sva lokatsiaze chaktardes putinistebis mier dagegmili saertashoriso konferentsia. Sastumros mier gavrtselebuli ganzkhadebis shemdgom Vladimir Putinis mier dafinansebuli organizatsiis tsarmadgelebats gavrtseles ganzkhadeba, sadats vkitkhuobt rom matvis damoukidebeli mizezebit gaukmda sakartveloshi konferentsia, tumca ara konkreteben isini mizezebs tu ra iqo mtavari mizezi ris gamots am sastumros Vari utkhra Putinis mier dafinansebul organizatsias saertashoriso konferentsiis chatarebaze. Unda aghenishtos isits rom am ghonistiebis organizatorebi da sponsorebi iqven is kompaniebi romlebits arian sanktsirebulebi, mat shoris bazis bankits iqo am organizatsiis ert-erti mskhvili dafinansebeli. Mas shemdeg rats es informatsia mediistvis gakhta tsnobili, sazogadoebashi didi protesti moqva da shesabamisat samokhaoko aktivistebi sazogadoebis didi natsili gegmavda 7 da 6 da Suprostoret, prostoret am teritoriaze partomashtabian saprotesto akcias da rogor chans administratsiis tsaromadgelebs da tavat putinistebs sazogadoebis sam saprotesto akcias sheshindat da shesabamisat amitomats gaukmda es saertashoriso organizatsia tumtsa jerjerobit qolo shemtkhovashi ar aris dazustebuli namdivad aris tu ara gaukmebuli es organizatsia mkhovod vitsit is rom ar chatardeba puman tbilisshi tumtsa ar aris gamoritskhuli rom putinistebis mier dagegmeli sajaro lektsia sak Cartos mashtabit sva lokatsia ze gaimartos. Magali sazogadoebrevi interesidan gamomdinare, sursi gatsnobot rom mas shemdeg rats chventvis tsnobili gakhta damatebiti informatsia, konferentsia Open Talks-is shesakheb, sastumrop Ulman Tbilisi Axis Towers-is menedžmentma miigo gadatsqvetileba aghnishnuli ghonizieba agar chatardes sastumros territoriaze. Gadatsqvetileba konferentsiis gaukmebis shesakheb, miukhedavat potentsiuri finansuri shedegebisa, khas usvams Ulmanis ertgulebasa da urqev mkhardacheras, saertashoriso tanamshomlobisa da ღირებულებების პრინციპების ადმი. LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ კანონის მიღებას ოპირებენ, იმედერო პირველ რიგში რუსეთ უმეებს შეიხება ამ ქვეყანაში და ამგვარ პროპაგანდას აკრძალავს, რასაც ეხა ეს ადამიანები აკეთებენ. სინამდვილეში მთავარი პრობლემა არის ის, რომ ჩვენი ხელისუფლება არანაირ ქმედებას არ აკეთებს არც ერთი მიმართულებით რუსეთთან ურთიერთობას გულისხმობ იმ პროპაგანდას ნამძოლას, რომელიც მათ შორის გავლენას ახდენს ჩვენს კონფლიქტურ და ოკუპირებულ რეგიონებზე. ის პროპაგანდა, რომელიც მოდის რუსეთისგან, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება არაფერს არ უკმისვილებს და მათ შორის ახალისებს ამ ყველაფერს, უკვე საშინა დიდი პრობლემა ამ ქვეყანაში, ქვეყანაში, რომლის 20%-ზე მეტის ოკუპირებულია და რომელიც ნორმალური ქვეყნების მოქალაქეებს ექცევა ცუდად და რუსებს ექცევა ძალიან კარგად. მე არ ვიცი რა შეიძლება ემსახურებოდეს ეს წინასწარ დაგეგმილი რუსული კონფერენცია, მაგრამ ამ ყველაფერს საგანძლო ფუნქცია არ იქნება, ამ ყველაფერს ხვდებით ჩვენ და სიამდვილეში ეს არის პროვოკაცია, რომელიც შეთანხმებულია
ხელისუფლებასთან და ისინი ცდილობენ რომ წინასაარჩევნოდ შექმნან ილუზია თითქოს და არსებულ რაღაც რადიკალურ ჯგუფები რომელსაც სურს არა აგრესორთა არის განწყობილი სხვა ქვეყნის მოქალაქეების მიმართ და ესე არ არის არსებობს საზოგადოების ჯანსაღი პოზიცია საზოგადოებას არ სურს რომ საქართველოში თბილისში ჩავატაროთ ჩვენ რუსული კონფერენციები პროპაგანდისტული სხვადასხვა ღონისძიებები რომელიც ემსახურება ამ ქვეყნის მოღალატეობრივ ინტერესს და სახელმწიფო ინტერესს ესე იგი, აი ამ ცხვირმოუხოცავმა ბავშვებმა, აი ეს პორნოხაბის წარმომადგენელმა გირჩელებმა უნდა გადაწყვიტონ საქართველოში რა უნდა ჩატარდეს. და ეს პულმანი, რომელიც არის ორგანიზაცია, რომელიც ნუ ატარებდა აი ამ ანუ უთმობდა იმ სივრცეს, რომ ჩვენო მხარდაჭერას უცხადებს საერთაშორისო თანამეგობრობასო, რა. იცით რა არის? ეს ობი მალე დამთავრდება. და თქვენ ის ხალხი, რომლებიც ამ ყველაფერში ჩართული ხართ, მოკითხავენ ამ ყველაფერს. აი რუსეთში რო ფულ შოულობთ, რო დაგეკეტებათ ის ბიზნესები, მერე ილაპარაკეთ, რომ არასტაბილურია რუსული ბიზნესი, რუსული ბაზარი. მაინტერესებს ეხლა, აი როდემდე შეიძლება ითმინოს ადამიანმა ამათი თავხედობა. ამიტომაც ვარ ჩვენ ესე სკეპტიკურად რაღაც გარკვეულწილად განწყობილი იმ საკანონმდებლო ინიციატივასთან დაკავშირებით, რომ გარყვნილების პროპაგანდის კანონი უნდა მივიღოთო, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ აი ამ ერთი ცხვირმოუხოცავი ნაძირლები, რომლებიც იმდეს ბედავენ, რომ ფორუმებს აგდებენ, რომლებიც აგდებენ იმ რაღაც ღონისძიებებს, ეხლა არ არის გამორიცხული, რომ რაღაცა შეიკრიბება კვლავ პარლამენტთან ხალხი, როგორც ამ აგენტების კანონთან დაკავშირებით იყო და იტყვიან ესენიც, რომ ნუ ჩვენ ეხლა ჯობია, რომ გადავდოთ ამ კანონის მიღება, იმიტომ რომ საზოგადოება არა. როდემდე უნდა ვიყოთ აი ესეთ იდიოტურ მდგომარეობაში? ეს ქვეყანა ვერ გავიგე, აი ამ 100 ნაძირალას გამო უნდა იყოს ასეთ პრობლემატურ მდგომარეობაში? როდემდე შეიძლება ამ ყველაფრის მოთმენა? აი როდემდე? მე არ ვიცი ახლა, თუ ჩვენ არ გვიდა არც კეთილდღეობა, არც აფხაზეთი, არც სამაჩაბლო გვიდა, არაფერი არ გვიდა, მაშინ თქვით ბოლო-ბოლო, რომ ჩვენ უნდა გავხდეთ თურქეთის რაღაცა გარკვეული პროვინცია. ისედაც ხო შეგვიყვანა თურქეთის სააკაშვილის ძალისხმევი, თურქეთის მასში ვართ შეყვანილი, ეს ჩვენი აეროპორტები შეერგის თურქეთის გავლენის ქვეშ არის. თურქულ სივრცეში არის შესული ქართული აეროპორტები ბათუმის და თბილისის სხვათაშორის. თურქეთი თვლის თავის ტერიტორიად თაბას. ტყილა არ ხდება მეგობრებო, ეს თურქული სერიალები, თურქული გავლენა აჭარაზე, ნელ-ნელა ჩვენ თურქ დღეს აი იმითი რაც ხდება ყველაზე კმაყოფილი არის რა თქმა უნდა ჩვენი მეზობელი თურქეთი. იმიტომ რომ რუსეთის აქ დაკნინებით ყველაზე მეტად ის საზდოობს და ვინც ის აი ეს ხალხი ხო არ ფინანსდებიან იქიდან, ეგეც გასარკვევია. და მერე კიდე ოკუპანტს რო ეძახით, ეს ტაოკლარჯეთი საერთოდ გაგებული გააქვთ ეგ ტერიტორია ვისი იყო? ოკუპირებული თუ აქვს რუსეთს, ის არის ანექსირებული. და თქვენ ჩადიხართ და დროს ატარებს იქ. შოთა არველაძე მეთქელ გამოვიდა, თქვა რომ ისო მეო კაცო რუსეთში არ წავალო სამუშაოდ. და კაცი მთელი ცხოვრება თურქეთში თამაშობს და იქ ქონდა კარიერა საფეხბურთო და მწვრთნელიც იქ არის. და რა ვიცი, მე სადაური მიდგობა არა რუსეთი ის არის და თურქეთში უნდა იმუშაო. მე არ ვიცი, მე პირადად ვერასდროს ვერ შევეგუები იმას, რაც ჩემი ნებით არ დამითმია, ის ჩემია. და საქართველოს ისტორიაში ყოფილა პერიოდი საუკუნეები თბილისს ვერ ვაკონტროლებდით, მაგრამ დღეს თბილისი დედაქალაქია საქართველოს. აი ესეთი რაღაცები რო ხდება, აი რამდენი გადაცემა ქონია ჩვენ? ჯერ იყო ქორწილში ჩააშხამეს ადამიანებს, ჩამოვიდნენ კახეთში ვიღაცები, ჩამოდი. ვი რაგონია თქვენ ეხა ბოდიში და ამ საქართველოში თუ არ ჩამოვლე, რამეს დაკარგავს? წავლე და სხვაგანი გაატარებენ დრო. ჩვენ ვკარგავთ ამითი, თორე რუსები კი არ კარგავენ ამითი. თქვენ გონიათ ეხლა ხაჭაპურზე და ხიკას იქ ვერ შეჭამენ იმაში? სხვაგან? ვისით იმაშვები თქვენ? ნაძირლებო თქვენა. თქვენ რა გონიათ ერთი მაინტერესებს? ვერ გავიგე, ჩადრიანმა ქალებმა უნდა იარონ და სიტყვაზე სლავმა ქალებმა არ უნდა იარონ თბილისის ქუჩებში? და მე მაინტერესებს ერთი, როდემდე უნდა უყუროს აი ამ ხელისუფლება მე აი ამ ყველაფერს რა? როდემდე უნდა უყუროთ ამას, რომ ფორუმები იშლება, ადამიანები დაცარიელდა საქართველო?
Eha imiti hohart ma copili agmașele bezero nesiniari, dacă ia bordelebi, gaketebul, iranelebi, sada turkebismie. Magit hohart ma copilebi. Tu ai nici solebi ceabare, ti bordelebi și da mere ictemit ma copilebi, albat. I se da țară, bordelebi și da hipotentebi, harteli scoreba, tu ai. Hipotentebi. Imiti ro arceileba, izegi. Arvici me, estro, vinmez, gaeb, gabedos, americelebis, mimart. Im americelebis, mimert, romlemat, da acție se scuehara. Da angriez, da acție se scuehara. Is sacarboebi, da kahnebi, sole, da im ruseba, ru aguiședes, ruseba, tu e idiot, e bot, da. Ai rusebis, pulebitari, aședebuli, centri, da. Modebi rovi, avit, modebi, suhti, del pusro, kahnebi, sacarboebi, aședeto. Modebi, ai rusebi, aședebuli, ro, da guigriez, americeleba. Mă interesează, se clă. Ai im carhadem și roblem și tkvenic ida premi, ko da sa kme vulebi. Dres, ai am adamianeba roblebic, ai antirusul kampania, sa car moj meni smice mi ik ides da, ik ratkva uda sa zdobe la polaprit. A esari, ko la ze didi ubedureba, am kwe kadaš. Vinc, gada tkveti lebi, zmim gebi, ar is ari gebs. Sa kashuili, zmehot me tkhoreba și arazdo sa arvi knebi. Mara Saakashvilis, khelisuplebashi, khopnis periodchi, rom turistebze vinmes ese ragatsa khma moego, an biznes forumtan dakavshirebit, kide ertkhovi meore psikhe aratsdeboda. Vano Merabishvili iqo ro izakhoda ro pusuni ara aksso, kakha Bendukhidze iqo ro laparakobda ro is gazis mili romelits rusetchi midis, amaso chveno gavqindito rusebzeo, imito ro es momgebiani iktebao da Grigol, Grigol, Vașadze, Orieta, Sruacani, Zomis, Mere, sa conceptul, tu șepta, suhișuile, psicaro, ahlina dava la gut, oi la periu. Aia e siko bati midgoma. Dar tkuen, aia merti, mucha nadzir le bistui sver migi hedijat. Ami to mari me bolom de iset optimist, verga mu hatau, te flati se ahta se buli, arawar, im kanonta dacă au șirebit romelicuda miigon parlamenti. Aghdgoba da khvaleu, nakhot erti ras miigeben da rogor miigeben, magram nodesats adamianebs is ar sheudzliat. Ro abtskhir moukhotsavi bavshebs miqedon. Me ragatsa chota ariqos echvishe tanis upleba maqs ra kanos miigeben. 100 lari da 200 lari da 500 lari tu dajarimda is religiuri gdzobebis sheuratsqopeli an propagandisti ragatsa iam LGBT Is araperia, magatis, hutasnat, nebismir momenti, gada, tis is Charles Chachtili Girceli, da? Ai schirmo uhocavi, bici, romlebic, gamodia, da? Ai nadzirlebi, ese, da? Ai bisquale, ai trauna, ai luela paracuamat. Da, ce ni ubedureba, izario, nerobis, șlaguice, sunt eleterebi, da? Ce ro, gada, scoti lebis, mimgebi, mimgebi, da, heli supleba, cirovi, hot, kivici, trasa, tu izabdi. Ucanonos arapes, canonierat, motrobit, pasul scoelas.